ელექტრომობილების ყველაზე მასშტაბური გამოფენა საქართველოში EV Expo 26 ფართო აუდიტორიის მხრიდან გაზრდილი ინტერესის ფონზე წელს ახალი, ორდღიანი ფორმატით დაბრუნდა. ღონისძიება გასულ უქმეებზე Expo Georgia's მე-11 პავილიონში გაიმართა და ელექტრომობილების ინდუსტრიის წამყვანი პლატფორმის EV News-ის ორგანიზებით ჩატარდა. ორი დღის განმავლობაში გამოფენამ ათასობით ვიზიტორს უმასპინძლა. ღონისძიების მთავარი მიზანი ელექტრომობილების თანამედროვე ტექნოლოგიებისა და ეკოლოგიურად სუფთა ტრანსპორტის პოპულარიზაცია იყო. გამოფენის სივრცეში წარმოდგენილი იყო ელექტროავტომობილები, მოტო და წყლის ტრანსპორტი, დამტენი ინფრასტრუქტურა და სხვა ინოვაციური ტექნოლოგიები. ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო ექსპონანტი ქართული პროექტი აღმოჩნდა. კომპანია Solar Autom კლასიკურ Cadillac Eldorado-ში თანამედროვე ელექტროტექნოლოგიები გააერთიანა. ავტომობილში ინტეგრირებულია BYD-ის ელექტროძრავა და ბატარეა, რის შედეგადაც ისტორიული ავტომობილი სრულიად ელექტროფიცირებულ ტრანსპორტად გარდაიქმნა. პროექტმა დამთვალიერებლების განსაკუთრებული ინტერესი გამოიწვია და კიდევ ერთხელ წარმოაჩინა თუ როგორ შეიძლება კლასიკური ავტომობილებისა და თანამედროვე ტექნოლოგიების წარმატებული შერწყმა. პირველ რიგში მიზანი იყო, რომ ძალიან ძველი ავტომობილი 1980 წელს გამოშვებული Cadillac-ი გვექცია თანამედროვე 26 წლის BYD-ის ელექტროსისტემა. ამით გვინდოდა გვეთქვა, რომ შეგვიძლია არა მარტო შეკეთება ელექტრომანქანის, არამედ აი ესეთი რაღაც გავაკეთოთ პროექტი, რომელიც რომ ამოვიღოთ 5 და 7 საწვავის ძრავი და ჩავდგით ელექტროძრავი. ბატარეები ჩავალაგეთ 44 კილოვატი, რომელიც 370 კილომეტრზე დაიმუხტება, გამოვლობა არის საშუალოდ 300-370. ცხენის ძალები ქარხნით ჰქონდა 134 და გავზარდეთ 228 ცხენის ძალამდე. ასევე გავუკეთა პატარა რესტავრირება. დაახლოებით 1 წლის წინ დაიბადა ესილია და განხორციელებაში დაგჭირდა 6-7 თვე, მაგრამ პროექტმა წარმატებით ჩაიარა, გამოგვივიდა, დაიტესტა, ძალიან კარგი გამოვიდა და ვფიქრობთ, რომ შეგვიძლია ნებისმიერი პროექტი შემდეგში განვახორციელოთ ესეთი პროექტები. გამოფენაზე წარმოდგენილი იყო არაერთი საერთაშორისო ბრენდი. განსაკუთრებული ყურადღება მიიპყრო MG Motors-ის ელექტრო როდსტერმა, MG Cybersterმა. მოდელი გამორჩეულია თავისი დიზაინით, ტექნოლოგიური შესაძლებლობებითა და სპორტული ხასიათით, რის გამოც ის გამოფენის ერთ-ერთ ყველაზე პოპულარულ ავტომობილად იქცა. EV Expo-ზე ელექტროავტომობილების გამოფენაზე ვიყავით წარმოდგენილი MG3 მოდელით, ეს იყო MG4, MG S5 და MG Cyberster, რომელმაც ძალიან დიდი გამოხმაურება მოიპოვა, ასე თქვა და ძალიან დიდი დაინტერესება. შედეგმაც არ დააყოვნა და კონკრეტულად ეს მოდელი უკვე გაიყიდა. რაც შეეხება თვითონ გამოფენას, ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო ელექტროავტომობილების წასახალისებლად, როგორც მათი მოხმარების კუთხით, ასევე პოპულარიზაციის მხრივ და MG-ც აუცილებლად სამომავლოდ მიიღებს მსგავს ღონისძიებებში მონაწილეობას. გამოფენაზე ასევე წარმოდგენილი იყო კომპანია Emotions-ი, რომელმაც დამთვალიერებლებს პრემიუმ კლასის ელექტროავტომობილების ბრენდის ავატრის მოდელები წარუდგინა. სტუმრებს შესაძლებლობა ჰქონდათ ახლოდან გაცნობოდნენ ავატრის თანამედროვე დიზაინს, ტექნოლოგიურ შესაძლებლობებსა და იმ ინოვაციებს, რომლებიც ბრენდს ელექტროავტომობილების ბაზარზე ერთ-ერთ გამორჩეულ მოთამაშედ აქცევს. EV Expo 26-ზე ძალიან კარგი საშუალება მოგვეცა ჩვენ, რომ ხალხს გავსაუბრებოდით, გაგვეგო რა სჭირდებათ, რა ისურვებდნენ მომავალ წელს და ასე შემდეგ. ჩვენი ეხლანდელი მომხმარებლები შეგვხვდნენ და საკმაოდ კმაყოფილები არიან და ძალიან კარგი ფიდბექი მოდის მათგან და ჩვენი მომავალი მომხმარებლები უკვე გავიცანით, სხვათა შორის უკვე 10 მანქანა გავყიდეთ, ვითანამშრომლებთ ასევე მომავალშიც EV Expo-სთან და შევხვდებით ჩვენთან შოურუმში. საკუთარი სტენდი ასევე ჰქონდა Xpeng Georgia-საც, რომელმაც სტუმრებს ბრენდის უახლესი ელექტროავტომობილები წარუდგინა. კომპანიის წარმომადგენლებმა დამთვალიერებლებს ავტომობილების ტექნიკური მახასიათებლები, უსაფრთხოების სისტემები და თანამედროვე ტექნოლოგიური შესაძლებლობები გააცნეს. Xpeng-ს გააჩნია AI ასისტენტი, რომელიც შენს ჯანმრთელობას ლაივ რეჟიმში ამოწმებს. მაგალითად რომ მოვიყვანოთ, თუ ღმერთმა ყველა დაიფაროს, მაგრამ გული წაგევიდა ან დაგეძინა ან ასე შემდგომ, მანქანა გაძლევს გაფრთხილებას ვიბრაციის სახით, ზოგადი ხმოვანის სახით და ასევე თუ ვერ მოგიყვანა გონზე, თვითონვე ვრეკავს 112-ში და ასევე ეძებს თავისუფალ საპარკინგე ზოლს. ჩემი აზრით მარტო ეგ ფუნქცია რომ აქვს მანქანას ქარხნიდანვე, თან კომპუტაციას გარგააჩნია, ყველა მანქანას მოყვება, ყველა კომპუტაციას ეს ფუნქცია. ძალიან დასაფასებელია და გონი მარტო მაგ ხრიდან უნდა მიიღო ნდობა.
EV-Expo 2026-ის ორგანიზატორების განცხადებით, ელექტრომობილების მიმართ ინტერესი საქართველოში წლიდან წლამდე იზრდება, რასაც როგორც გაყიდვების მაჩვენებლები, ასევე საზოგადოების ჩართულობაც ადასტურებს. გამოფენა უკვე იქცა პლატფორმად, სადაც ერთმანეთს ხვდებიან ავტომობილების მწარმოებლები, დილერები, ტექნოლოგიური კომპანიები და ელექტრომობილებით დაინტერესებული ადამიანები. EV-Expo არის EdGeeks-ისა და EVNews-ის მიერ შექმნილი გამოფენა, სადაც მონაწილეობას იღებენ როგორც ელექტრომობილები, ასევე დამტენები და ასევე მზის მწვანე სისტემები. უკვე მეორედ ვატარებთ ამ გამოფენას, ყოველ წელს მასშტაბი რა თქმა უნდა უფრო მეტად იზრდება. ღონისძიებაზე წარმოდგენილია 15-მდე კომპანია და 4 სპონსორი. ვფიქრობთ, რომ ქალაქის ეკოლოგიისთვის, ქვეყნის ეკოლოგიისთვის არის ეს ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც აკეთდება და მე ვფიქრობ, რომ აქ არის ყველაზე მეტად ვახსენე რამდენჯერმე საგანმანათლებლო ნაწილი საზოგადოებისთვის, იმიტომ რომ მოდიან ადამიანები, იცნობენ ამ ტექნოლოგიას და ხვდებიან, რომ ამ ტექნოლოგიით შესაძლებელი არის გაცილებით უფრო ეკონომიურად, გაცილებით უფრო მწვანე ქვეყანაში ცხოვრება. გამოფენის ფარგლებში სტუმრებს შესაძლებლობა ჰქონდათ სხვადასხვა ელექტრომობილის სპეციალურად მოწყობილ ტესტ-დრაივზე გამოეცადათ. ტესტ-დრაივის ზონამ დიდი ინტერესი გამოიწვია, რადგან მონაწილეებს საშუალება მიეცათ პრაქტიკაში შეეფასებინათ ელექტროავტომობილების დინამიკა, მართვის კომფორტი და თანამედროვე ტექნოლოგიური შესაძლებლობები. EV-Expo 2026-ის განხორციელებაში მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანეს ღონისძიების პარტნიორებმა და მხარდამჭერებმა. გამოფენის გენერალური სპონსორი იყო კრედო ბანკი, რომელმაც ელექტროავტომობილების შეძენით დაინტერესებულ პირებს სპეციალური ფინანსური შესაძლებლობები და მათ საჭიროებებზე მორგებული საბანკო პროდუქტები გააცნო. ღონისძიების მხარდამჭერებს შორის იყვნენ ასევე ალდაგი, ვისოლი და თბილისის მერია, რომლებიც თანამედროვე ეკოლოგიურად სუფთა ტრანსპორტისა და მდგრადი მობილობის განვითარებას უწყობენ ხელს. კრედო ბანკისათვის მნიშვნელოვანია ელექტროავტომობილების ბაზრისა და თანამედროვე ავტოსატრანსპორტო ეკოსისტემის განვითარების ხელშეწყობა. სწორედ ამიტომ ვართ აღნიშნული ღონისძიების მთავარი სპონსორი. ჩვენი მიზანია, რომ ავტოსატრანსპორტო საშუალების შეძენა იყოს არამხოლოდ სასურველი, არამედ ხელმისაწვდომი გადაწყვეტილებაც. მომხმარებლებს ელექტროავტომობილების შესაძენად ვთავაზობთ ავტოსესხ სპეციალური პირობები. ამასთან მათ საშუალება აქვთ ბანკის პარტნიორ ორგანიზაციებში შეარჩიონ სასურველი ელექტროავტომობილი და ისარგებლონ ბანკის სპეციალური შეთავაზებით. EV-Expo ელექტრომობილების მასშტაბური გამოფენაა და მოხარული ვართ, რომ საქართველოში უფრო და უფრო მკვიდრდება ელექტროტრანსპორტის მოხმარების გამოცდილება. მომხმარებლების რაოდენობა, რომლებსაც ელექტროავტომობილების დაზღვევა სურთ, ყოველწლიურად უფრო და უფრო იზრდება და ალდაგის ყოველთვის მზად არის მხარი დაუჭიროს ისეთ ინიციატივებს, რომელიც ხელს შეუწყობს სფეროს ამ მიმართულებით განვითარებას. EV-Expo 2026-მა კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ საქართველოში ელექტრომობილების ინდუსტრია აქტიურად ვითარდება და საზოგადოების ინტერესი ამ მიმართულებით მუდმივად იზრდება. 2 დღის განმავლობაში გამოფენა იქცა სივრცეც, სადაც ინოვაცია, თანამედროვე ტექნოლოგიები და მომავლის ტრანსპორტი ერთიანდება, ხოლო ელექტრომობილობა სულ უფრო და უფრო ხელმისაწვდომი და პოპულარული ხდება ქართველი მომხმარებლებისთვის.